მაგრამ შემთხვევაში მივიყვანოთ ბავშვი ფსიქოლოგთან. გამარჯობა. მე ელენე ვარ ჯაფარიძე. ეს Family Zone-ია და წარმოგიდგენთ პროექტს კომპანია GPS-თან ერთად, რომელიც მიზნად ისახავს ჯანსაღი ცხოვრების პოპულარიზაციას. ადრე თუ გვიან ყველა ბავშვის ცხოვრებაში დგება ეტაპი, როდესაც ის ეცნობა ისეთ ფენომენებს, როგორიც არის სტრესი, დარდი, იმედგაცრუება და მრავალი სხვა. ზოგიერთი ბავშვი თავად ახერხებს ამას ყველაფერს გაუმკლავდეს, ისე რომ პროფესიონალის დახმარება არ სჭირდება. მაგრამ ზოგჯერ ისე ხდება, რომ სტრესი ბევრად უფრო ძლიერია, ვიდრე ბავშვს აქვს გამკლავების სტრატეგია. თუკი თქვენი შვილის ქცევა რადიკალურად იცვლება და ბავშვს ექნება პრობლემები სკოლაში, ოჯახში, თანატოლებთან ურთიერთობისას, ეს არის სიგნალი, როდესაც თქვენ უნდა დაფიქრდეთ და მიმართოთ დახმარებისთვის. თუკი ბავშვი იზოლირდება და უარს ამბობს კონტაქტზე, როგორც თქვენთან, ოჯახის წევრებთან, ისე თანატოლებთან, სკოლის მეგობრებთან, ბევრად უფრო მეტ დროს ატარებს მარტო ოთახში ჩაკეტილი, არ გპასუხობ დასმულ შეკითხვებზე, არ აქვს სურვილი ჩაერთოს იმ აქტივობებში, რომელსაც ადრე სიხარულით ასრულებდა, უარს იძახის იმ საქმიანობაზე, რომელიც ადრე მოსწონდა და აინტერესებდა. ამ შემთხვევაში თქვენ ალბათ ჯობია დაფიქრდეთ. ბავშვის განვითარება ნიშნავს იმას, რომ ბავშვი ხვდება, რომ ცხოვრება უსასრულო არ არის და სიკვდილთან დაკავშირებული ინტერესი აბსოლუტურად ბუნებრივი ფენომენია. შეკითხვები იმაზე, თუ სად მიდის ადამიანი სიკვდილის შემდეგ და მრავალი სხვა. მაგრამ თუკი ბავშვი პერმანენტულად საუბრობს სიკვდილზე, მის საუბარში იკვეთება სუიციდის და ან მაგალითად სხვა ადამიანის სიკვდილის მომენტები, თუკი ის ვინმეს ემუქრება მაგალითად მოკვლით, ან ემუქრება მშობლებს, რომ თვით მკვლელობით დაასრულებს ცხოვრებას, ალბათ ჯობია, რომ ეს ფაქტორიც არ დატოვოთ უყურადღებოდ და მიმართოთ სპეციალისტს. ერთ-ერთი კიდევ მნიშვნელოვანი და საყურადღებო შემთხვევა არის, როდესაც ბავშვი ცდილობს საკუთარ თავს მიზანმიმართულად ავნოს. როდესაც ხედავთ, რომ თქვენი შვილი ისერავს ხელებს, იფხაჭნის ხელებს, ან სხეულის სხვა ნაწილებს, მიზანმიმართულად ცდილობს საკუთარ თავს ატკინოს, ეს არის ავტოაგრესიის გამოხატულება, მანიშნებელი იმის, რომ თქვენი შვილის ცხოვრებაში რაღაც მნიშვნელოვანი ხდება და ჯობია, რომ უყურადღებოთ ეს ფაქტი, არ დატოვოთ. და ბოლოს, თუკი თქვენს ოჯახში არის რადიკალური ცვლილებები, როგორიც არის მაგალითად გაშორება, ახლობლის გარდაცვალება, საცხოვრებელი ადგილის ცვლილება, ბავშვის სკოლის შეცვლა და მრავალი სხვა, რამაც შესაძლოა ნეგატიური გავლენა იქონიოს ბავშვის ცხოვრებაზე, ნუ დაელოდებით, ნუ გადადებთ, ნუ დაიწდით იქამდე, სანამ ბავშვი გამოავლეს თავის დარდს და ბავშვი შეწუხდება. მიმართეთ დროულად პროფესიონალს, რომელიც იცდება, რომ ყველა ეს ცვლილება ნაკლებად ტრავმული აღმოჩნდეს მთელი თქვენი ოჯახისთვის.